გამარჯობა გეიმფაილში, მე ვარ თეზო და მე ამიტომ შე გასწავლი თუ როგორ უნდა გადმოვიტანოთ ჩვენს გეიმ მოდში სხვა გეიმ მოდიდან, უცხო გეიმ მოდიდან რაიმე ფუნქცია. დავიწყოთ, გავხსნათ ჩვენი პავნო, ჩვენი გეიმ მოდის, ეს არის ჩემი პირადი გეიმ მოდი ექსტერნალ როლეპლეი მაკაველი და ეს არის რაიმე უცხო გეიმ მოდი, რომელიც არის. დაქვია აღარ მახსოვს. და გადმოვიტანოთ რაიმე კომანდა, რომელიც ჩვენ რომელიც გვსურს რომ დაყენდეს ჩვენს სერვერზე. ეხა ვიპოვე რაიმე ისეთ კომანდას, რომელიც ბევრ პრობლემებს არ შეგვიქმნის, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, დიდი კომანდის გადმოტანას, რომელიც ასრულებს ძალიან დიდ ფუნქციას, ჭირდება დიდი დრო და გასწორება და მე გადმოვიტანე რაიმე ისეთ მარტივს, რომ მარტივად გაიგოთ. პარალელი ვიპოვე ხა ისეთი კომანდა. გუნალისტი იდებს გვიჩვენებს და რაღაც ეგეთებს. მართალი დებილობა კომანდა, მაგრამ ზუსტად უბრალოდ გაჩვენებთ. და ეხლა როგორ გავასწოროთ? როდესაც უცხო გეიმ მოდიდან გადმოვიდა, რა თქმა უნდა, ჩვენს ეს არმიესა და გება და ამიტომაც უნდა გავასწოროთ ეს. დასაწყისი უნდა ქონდეს როგორც ესეთი, ეს აღარ გვჭირდება, ამიტომაც აი ეს უნდა წავშალოთ და ამის ანალოგი უნდა გავხადოთ. აი ესე გავასწოროთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვარნინგები არ გვინდა რომ ამოვარდეს. ამიტომაც გავასწორებ ძირფესვიანად. აი, უკვე გავასწორე. ახლა თარგმნით, თუ გინდა თქვენ გადათარგმნით, მაგალითად. ახლა დავაწერ მაინც კონფლიქტი. ისტორიებია. და ჩაყოლებას ეს აგრეთ. ოპს. ახლა ამ რუსულად თქვენ გადათარგმნით, რა როგორც თქვენ გირჩევნიათ. იმიტომ რომ კიდე სათარგმნია, თორე გადათარგმნი ბოლომდე. ხო, ჩვენ უკვე ეს დავაყენეთ უპრობლემოდ და ახლა ჩავასეიროთ. ამოგვიგდო ერორი და მოდი ახლა გავასწოროთ ეს ერორი. ეს ჩემი ვარნინგებია, უბრალოდ რაღაცას ვაყენებდი და შემეშალა და წარსულს დამიზიარე უბრალოდ. აი ეს ვარნინგი ამოგვიგდო ჩვენთან. აი ეს ორი ერორი უფრო სწორად. მოდი გავასწოროთ. თუ თქვენ სერვერზე ბაიკერები არის, ეს უპრობლემოდ დაყენდება, მაგრამ ჩემს გეიმ მოდში ბაიკერები სიმართლე გითხრათ არ არის ვაფშე, ზოგადად ამოშლილი მაქვს და ამიტომაც ეს კოდი მე უნდა წავშალო და დავტოვო მხოლოდ ის განგი. წავშალე. ეხლა და ვნახოთ, აი ეს კიდევ აქ ქონდა რაღაც პატარა ერორი. მოდი მოძებნოთ ეს რა არის ვაფშე. დასაწყისიდან იყო სხვა გეიმ მოდზე. აი აქ ვიპოვეთ. ზევით იქნება რა ესეთი რაღაცები. ავიდეთ ზევით და სადაც, აი როგორც ხედავთ, აი აქ ეწერა define და შემდეგ ეს კოდი. ჩვენც უნდა ვიპოვოთ ასეთი ადგილი, აი define, აი ბევრი ადგილი ასეა ჩვენ და define, მოდი კარგი ადგილია ჩავსვით. აი ჩავსვით მაგათთან. აი აქ არა ზევით. define და paste. აი როგორც ხედავთ, ეხლა მოდი გავუშვათ, მოდი გავასწორებ, იმიტომ რომ ჩემ გეიმში ყველა წყობა არის აბსოლუტურად დაცული მოკ ყველა წყობა მთლიანად და ეხა ჩავასეიროთ. კიდევ არსებობს სხვა გეიმ მოდებიც, სხვა ბევრი გეიმ მოდი არის, მაგრამ ავი ყველა გეიმ მოდი სხვადასხვანაირად უნდა. აი ეს გეიმ მოდი მაგალითად, ეს არ ვიცი რა კომანდაზე არის, ეხა შევმოწმებ. აი ეს ჩაოდებული გეიმ მოდია, აქედანაც ანალოგიურად გადმოდის, ბევრი სახის არის. მოდი ვნახოთ ეს. ესაც კი ახლა ესაც ჩაუდებრივია. მე მაქვს მგონი რაღაც კი მოდია და მქონდა. ხო აი. ეპა. მოდი ნახოთ აქ. აი ეს გეიმ მოდი არის, ჩემი გეიმ მოდის მსგავს. აქედან ასეთი გეიმ მოდებიდან აი ეს რომ სათაურებს უნდა შეხედოთ თქვენ და მიხვდებით ძალიან მარტივად. აი ესაც DCMD კომანდაზეა. ახლა როგორც ხედავთ, აი ეს ჩემი გეიმ მოდი. აჰა, შეიძლება გასწორდა. ეს უბრალოდ შედანარჩენი ჩემი ერორებია, თქვენთან ამ ერორებს აღარ ამოვაგდებს. როგორც ხედავთ, აი ზუსტად ჩემთანაც თაი დავწერე. აი ეს კომანდა ვიპოვე.
და დასახელება ზუსტად ასეთი აქვს ჩემთან დც ესა cmd ორი წერტილი და tai აქაც მეორე გეიმოდზე მსგავს გეიმოდზე ანალოგიურად წერია და ზოგადად ასეთი გეიმოდებიდან უფრო მარტივი არის რაიმის გადმოტანა ვიდრე აი ასეთი მსგავსის აი მოდი ნახოთ აქაც tai-მი აი ასეთი მსგავსის, იმიტომ რომ ასეთებს უფრო ასეთი გეიმოდები უფრო ისა პრობლემულები არიან, ძალიან ბევრი ჩითაობა ჭირდება და გადაკეთებაზე ხო საუბარი აღარ არის. დაართული ამის გადაკეთება, ზოგი გეიმოდი მართალია ყველა კეთდება, აბსოლუტურად ყველა კომანდა თითქმის, მაგრამ ზოგი ისეთი კომანდაა, რომ გეიმოც აგიროთ. ანუ გირჩევნიათ, რომ მსგავსი გეიმოდიდან გადმოიტანოთ, უფრო ეცადოთ, რომ მსგავსი გეიმოდში იპოვოთ ახლა მე თქვენთვის ვამბობ, რომ მსგავს გეიმოდში იპოვოთ ის კომანდა, რომელსაც ეძებთ, მაგალითად აქაც გვაქვს time და აქაც გვაქვს time, მაგრამ მე მირჩენი ამ გეიმოდიდან გადმოვიტანო, რომელიც არის ჩემი გეიმოდის მსგავსი, ვიდრე აი აქედან. იმიტომ რომ ეს გეიმოდი არის საჭიროა. ამით ეს ვიდეო გაკვეთილი დასრულდა. მე კიდე შემოგთავაზებთ რამოდენიმე ვიდეო გაკვეთილებს, სადაც იქნება ვიდეო გაკვეთილები პავნოს შესახებ, ანუ ფუნქციების დაყენება, ეს იყო მე კიდე რამოდენიმე გაკვეთილები მაქვს ფრაქციის შექმნა, ასე ისე და ასე რომ კიდევ რამოდენიმე გაკვეთილს გადავიღებ, ხა მოვიფიქრებ, არ ვიცი, კიდევ თუ გააქვთ რაიმე თხოვნა, რაიმე კომანდა როგორ დააყენოთ, შემეხმიანეთ საიტზე, დაწერეთ კომენტარში და მე აუცილებლად დაგეხმარებით ნებისმიერი ფუნქციის დაყენებაში.